როგორ ხარ? კარგად. შენ როგორ კარგად, ხარ? ძალიან კარგად. ძალიან მიხარია, რომ ბოლოს და ბოლოს ჩვენ სივრცეში ხარ და პირველი სოლო კონცერტი იქნება. აუ, მეც მაგრამ მიხარია და ძალიან მე ფანი ვარ თქვენი სივრცის, ძალიან მიყვარს ხოლმე ოჯახთან ერთად ჩამოსვლა, სხვადასხვა ღონისძიებებზე ვარ ნამყოფი. ძალიან მომწონს აქაურობა და მართლა ველოდებოდით ამდენი ხანი ჩვენ კოლაბორაციას. რა მოგწონს, რა არ მოგწონს? აი, პირველ რიგში მომწონს ის, რომ ყველაფერი გაკეთდა ნულიდან. ანუ ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი და დასაფასებელი, რომ აქ იყო ტრიალი მინდორი, სადაც მოისურვეს ადამიანებმა გაეკეთებინათ ოაზისი მართლა და შუაგულში გააკეთეს ასეთი ადგილი, რომელიც არის ულამაზესი, ძალიან კარგად დაგეგმარებული, მრავალფუნქციური. მოდი უკვე წაშორდით უკვე ერთმანეთს. კი! მეც უნდა გაგაცნო. წეღან მაგარი რაღაცეები ვისაუბრე, უთხარი როგორ ვისაუბრე. წეღან დაიწყო ლაპარაკი შუაგულზე და ჩემზე მეტი იცოდა. როგორ გეკადრება? გაგრძელება გავჩერდები. აი ასეთი გულშემატკივრობა გვჭირდება ერთმანეთს. აბა რა თქმა უნდა. გამაგრძელებთ მაშინ ეხლა. აბა წარმატებები. მადლობა, მადლობა. ეს არის Lakeside-ი, ჩვენი საზაფხულო სივრცე. სხვათა შორის გვაქვს კიდევ ერთი საზაფხულო სივრცე, რომელსაც დავარქვით. საზაფხულო პანორამა ინახე. ეს არის ახალი. ლამაზი, სადაც შენი კონცერტი და მგზავრების კონცერტი იქნება. სულ ცოტა ხანში გოლფის მოედანი გაიხსნება. აი ეს არ გეცოდინება. კაია. კი ბატონო, მინი გოლფის მოედანი გვექნება და ძალიან ძალიან განსხვავებული და ის საოცარი ფოტოზონა. აუ, რა მაგარია. ასე რომ ვითარდება შუაგული. კი, ეს არის ყველაზე მაგარი. ძალიან მაგრები ხართ, ყოჩაღ. საზაფხულო კონცერტები თბილისთან ახლოს, ნუ პრინციპში შუაგული ერთ თბილისს, მე რაღაცნაირად თბილისთან აღვიქვავ რა. 15 წუთის 15 წუთის სავალია, მით უმეტეს მე სადაც ვცხოვრობ, იქიდან 13 წუთი უნდა ქალაქის გამოსასვლელში ვცხოვრობ. ხო და არ გვაქვს ხოლმე ესეთი მასშტაბური ღია სივრცეები, ესეთი open air-ები არ გვაქვს ხოლმე და არის ხოლმე ნაკლებობა რაღაცა ოჯახური კონცერტების და დღეს არის ამის შესაძლებლობა, რომ აი ესეთ ფანტასტიკურ სივრცეში, ესეთ წარმტაც მხარეში მოვიდნენ ადამიანები ოჯახებთან ერთად, ბავშვებთან ერთად, ახალგაზრდები, მოზრდილები და ყველამ ერთად რაღაცნაირად გავატაროთ კარგი საღამო, კარგი დრო და ეს არის უნიკალური შესაძლებლობა ჩვენთვის. წავედი ეხლა მეგონა ვინერვიულობ, იმიტომ რომ კვდები სულ კვდები. და ყველა ცუდი რა არის, ეხლა რამდენიმე ადამიანი ვნახე და სულ მინდა ხოლმე ამ ადამიანებს არ გავუცრუო იმედი, ხვდები? ნერვიულობ ხოლმე აუ, კვდები, ნერვიულობ კი, აუ, კვდები, დამასწორებლები იქით ვიყრი ხოლმე. ვერ წარმომედგინე, იმიტომ რომ სცენაზე იმდენად ესეთი რო გავდივარ, მერე მავიწყდება. კაი, წავა ერთად. მადლობა დროებით.